თბილისი მტკვრის ხეობას მიუყვება. ორივე სანაპიროს უმეტესი ნაწილი ბეტონით არის მოპირკეთებული, მაგრამ იმ ადგილებში, სადაც ბუნებრივი პირობები მეტნაკლებად შენარჩუნებულია, წყლის ფრინველების მრავალფეროვნებას მაინც შეხვდებით. ამ ფრინველებიდან ყველაზე შესამჩნევი თოლიები არიან. მტკვარზე ძირითადად ორი სახეობაა: მომცრო ტბის თოლია და შედარებით დიდი ზომის სომხური თოლია. სომხური თოლიები ნაწილობრივ მიგრანტები არიან და მათში დიდ ჯგუფებად ბრუნდებიან სამშობლოში. სომხური თოლიები ყვითელ ფეხებად თოლიებს გვანან, მაგრამ მათზე ოდნავ პატარები არიან. შედარებით მუქი ნაცრისფერი ზურგითა და თვალებით. ღვთისშავ წვერებზე პატარა თეთრი ლაქები აქვთ. მოკლე ნისკარტის წვერზე კი დამახასიათებელი შავი სარტყელი აქვს შემოვლებული. ბოლო წლებში მეტეხის ქვემოთ მდებარე კლდებთან ყანჩების კოლონიაც გაჩნდა. ჭალის ხეების პატარა კორომმა პირველად ღამის ყანჩები მიიზიდა. 2019 წელს 700 ინდივიდამდე დაითვალეს. მხოლოდ ერთ ხეზე 70 ბუდე დაფიქსირდა. ყანჩებს ზოგადად თხელი ელეგანტური სილუეტი ახასიათებთ, მაგრამ ღამის ყანჩა გამონაკლისია. მას შედარებით უხეში აგებულება, სქელი კისერი, დიდი ბრტყელი თავი და მასიური წვეტიანი ნისკარტი აქვს. ფეხები მოკლე აქვს და ფრენისას კუც ძლივს წვდება. ღამის ყანჩები დღის განმავლობაში ხეებზე ან ფოთლებში ისვენებენ. საღამოობით კი საკვებს წყალში, ტალახიან სანაპიროსა და მცენარეებში ეძებენ. მსხვერპლს მეჩხერ წყალში ან ნაპირზე უსაფრთხებიან. როგორც წესი, ჭამას შეღამებიდან იწყებენ, რათა იმ ფრინველებთან კონკურენცია აირიდონ თავიდან, რომლებთანაც ჰაბიტატს იზიარებენ. ღამის ყანჩების კოლონიაში სხვა სახეობებს ხშირად ხვდებით. მაგალითად, მტკვარზე ისინი მცირე თეთრ ყანჩებთან ერთად ცხოვრობენ. აქვე მრავლად შეხვდებით ჩვამასაც, დინარის მეჩხერი ნაპირის ლოდებზე ჩამომჯდარს, ან დინარის გასწვრივ დიდ ჯგუფებად ფრენისას. ჩვამა წყალში ყვინთვით თევზაობს. მაშინ, როდესაც ფრინველთა უმეტესობისთვის ღრმა ტყვინთვა ცხიმით გაპოხილი ბუმბულის გამო რთულია. ცხიმი ბუმბულწვიმის ან წყალში ცურვის დროს დასველების განიცავს. ამ ფრინველებისგან განსხვავებით ჩვამას ბუმბულცხიმი არ აქვს და ადვილად იჟღინთება. ამიტომაც წყლის ქვეშ თევზს ადვილად იჭერს. ნადირობის ამ სტრატეგიის მინუსი ის არის, რომ ამოყვითვის შემდეგ ჩვამა მეტისმეტად მძიმეა და ფრენა არ შეუძლია, თუ ფრთები მზეზე არ გაიშრა. ზოგიერთი კულტურა ამ ფრინველის უნარს ძალიან აფასებს და თევზაობისთვის წარმატებით იყენებს. თუმცა ზოგი ფიქრობს, რომ ჩვამა მეთევზეებს ნადავლში ეცილება და შემოსავალს აკარგვინებს, ამიტომ მას მტერიც ბევრი ყავს. სინამდვილეში ჩვამას დღიურად 9 კილო თევზიც კი არ სჭირდება. ზოგადად, ფრინველებს ზედმეტი საკვების მიღება არ შეუძლიათ, რადგან შემდეგ ფრენა გაუჭირდებათ. თუ ჩვამების ჯგუფში მოყავისფრო ფრინველებს შევნიშნავთ, რომლებსაც ბუმბულში თეთრი ფერი ურევიათ, ისინი ახალგაზრდები არიან. ღამის ყანჩების კოლონიის მეზობლად მცირე თეთრი ყანჩების ბინადრობენ. მცირე თეთრი ყანჩა მთლიანად თეთრი ფრინველია, თხელი, მუქი ფერის ნისკარტით, შავი გალოთი და ყვითელი ტერფებით. გამრავლების პერიოდში კი თავსა და ზურგზე ჰაეროვანი ბუმბულით. ბინადრობენ ჯგუფებად. საქართველოში გავრცელებული არიან მტკვრის გასწვრივ და ისეთ ჭარბტენიან ტერიტორიაზე, სადაც მათ გამოსაკვებად მცირე რაოდენობის თევზი მაინც მოიპოვება. მცირე თეთრ ყანჩებს ზომით მწყემსი ყანჩა წააგავს. ზრდასრული მწყემსი ყანჩა თეთრია, ყვითელი ფეხებითა და ნისკარტით. გამრავლების პერიოდში დამახასიათებელია ოქროსფერი ბუმბული თავზე, მკერდსა და ზურგზე. ზრდა დაუსრულებელ ინდივიდებში ფეხები და ნისკარტი მუქია. მწყემსი ყანჩები მწერებსა და სხვა პატარა ცხოველებს მიწაზე, ბალახიან მდელოებზე პოულობენ. სხვა ყანჩებთან შედარებით წყალში იშვიათად არიან. მწყემსი ყანჩები სახელსაც ამართლებენ. ხშირად ძროხებსა და სხვა ცხოველებს დაყვებიან და მათ მიერ დამფრთხალ მწერებსა და ბაყაყებს ჭამენ. ხანდახან ცხენებისა და ძროხების ზურგზე შემომსხდარს ნახავთ, რაც მათ ცნობას აადვილებს. ფრენისას ყანჩების წეროებისგან და ყარყატებისგან გარჩევა კისრის მოხრის ფორმით შეიძლება. ყანჩები ფრენისას კისერს ინგლისური ასო S-ის მსგავსად კეცავენ.